საღამო მშვიდობის პირდაპირ ეთერშია გადაცემა ეს ქვეყანა შენია. მარნეულის ტელევიზია გაგაცნობთ იმ ახალგაზრდებს, რომლებიც მარნეულის მუნიციპალიტეტში არსებული რეალობის შეცვლას ცდილობენ და საკუთარი საქმიანობით აქტიურები არიან სხვადასხვა სფეროში. დღეს მეტად მნიშვნელოვანი და საინტერესო სტუმრები გვყავს, დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს. 2019 წლის მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს მფლობელი ნომერ 2 საჯარო სკოლის პედაგოგი გიორგი ჭაუჭიძე, ასევე ორგანიზაცია დამოუკიდებელ ბავშვთა და სტუდენტთა გაერთიანების წარმომადგენლები, მისი ერთ-ერთი ხელმძღვანელი ირაკლი ქველაძე და ასევე გიორგი გიორგაძე, რომელიც მეტად მნიშვნელოვან და საინტერესო თემებზე ისაუბრებენ. უპირველეს ყოვლისა ძალიან დიდ მადლობას მოგიხდით პირდაპირ ეთერში სტუდიაში მობრძანებისათვის. მოდით დავიწყოთ ბატონო გიორგი თქვენგან. გიორგი ჭაუჭიძე, რომელმაც არა მარტო მარნეულის მუნიციპალიტეტში, არამედ ქვეყნის მასშტაბით მარნეული, არამედ მთელი საქართველოს ასახელა და ის 2019 წლის მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს მფლობელი გახდა. საინტერესოა, რა შეიცვალა მას შემდეგ, რაც თქვენ ამ ჯილდოს მფლობელი გახდით? გამარჯობა. ეს მაღლობის სამელიასე ახალგაზრდა ადამიანები. მადლობა მოწვევისთვის და მოლოცვისთვისაც, პირადად თქვენს ტელევიზიასაც, ასევე ყველა მარნეულს, რომ ახალხედავ რომ გაუხარდათ. ერთგვარად სასიხარულოც არის, როდესაც ამ მუნიციპალიტეტის სკოლიდან ხდება ადამიანი გამარჯვებული კონკურსში. რაც შეეხება შეცვლას, რა თქმა უნდა, თქვა რომ არაფერი შეიცვალა, ვამჩნევ ცვლილებებს, მეთქვი არ იქნება მართალი. არის გარკვეულად პოპულარობა, თქვათ, იგივე კოლეგებს შორის, ასევე მოსწავლეებთან და ასე შემდეგ, მაგრამ ერთი რამეც არის ახლა ეს რაღაც ტიტული ან რეგალია არ განაპირობებს, თქვათ, გაკვეთილზე მასწავლებლის ქცევას, ხო? ანუ მაინც ალბათ მასწავლებელი გაკვეთილზე, რომ შედის გაკვეთილზე, რჩება ისევ იმ ადამიანად, როგორც იყო მანამდე, შეიძლება ცოტა უფრო მეტად ვფიქრობდე, რომ გავაკეთე უფრო მეტი, ან უფრო საინტერესო და ასე შემდეგ. მოკლედ ეს ტიტული მოსწავლეებში არ განაპირობებს, რომ ისეთ ფიქს არ აღძრავს, რომ აი ეროვნული ჯილდოს მასწავლებელია და ახლა რაღაც უფრო მეტი ვისწავლა და არა, ასე არა. იმათ ისევ სჭირდებათ რაღაც დამატებითი მოტივაციის გაღვივა და ასე შემდეგ. გიორგი ჭაუჭიძე, როგორც წლის ეროვნული ჯილდოს მფლობელი, ასევე არაერთი პროექტის ერთ-ერთი ავტორი და სხვადასხვა განმახორციელებელი, უფრო დეტალურად რა პროექტებში არის ჩართული, როგორც თავად ისევე სკოლა, რომელსაც ის წარმოადგენს, ნომერ 2 საჯარო სკოლა. ამის შესახებ ჩვენ უფრო დაწვრილებით რამდენიმე წუთში ვისაუბრებ. მე ჩვენ გადაცემის სტუმრებს დაუბრუნდები, რომლებიც ცდილობენ ახალგაზრდების ინტეგრაციას, ცდილობენ საკუთარი პროექტებით და პროგრამებით ხელი შეუწყონ იმ ახალგაზრდებს, რომლებიც უნდათ რომ იყვნენ აქტიურად ჩართული ქვეყნის სხვადასხვა საზოგადოებრივ და პოლიტიკურ საქმიანობაში. ირაკლი, საინტერესოა, რა არის თქვენი ორგანიზაციის მთავარი საქმიანობა? პირველ რიგში მოგესალმებით, მე ვესალმები ჩვენს მაყურებელს, დიდ მადლობას გიხდის მოწვევისათვის. რაც შეეხება უშუალოდ ორგანიზაციას, ორგანიზაცია 2017 წლიდან ახორციელებს არაერთ პროექტს, კერძოდ ეს პროექტებია ახალგაზრდული ბანაკები, პირველად ჩვენი ბანაკი განხორციელდა ქალაქ ქობულეთში. მოიცავდა დაახლოებით 7000 ახალგაზრდას საქართველოს სხვადასხვა მუნიციპალიტეტიდან. წელს ასევე განახორციელებთ საქართველოს 8 მუნიციპალიტეტში ახალგაზრდული ბანაკი. ერთ-ერთი იყო ქვემო ქართლში მარნეული სოფელი წერაქვი, სადაც გავაერთიანეთ და შევახვედრეთ ერთმანეთს დაახლოებით 700 ახალგაზრდა. ეს ბანაკი თანადაფინანსებით განხორციელდა ადგილობრივი თვითმმართველობის მიერ. ამისთვის მინდა მადლობა გადაუხადო მარნეულის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობას. ხოლო რაც შეეხება მეორე ჩვენს მსხვილ პროექტს, ეს არის სტუდენტური პარლამენტი, რომელიც დაარსდა გასულ წელს. პირველ წელს ჩვენ მქონდა ერთი ადმინისტრაცია, ვაერთიანებდით 500
სტუდენტს. 500 სტუდენტს, ხოლო წელს შევქმნით 4 ადმინისტრაცია და ვაერთიანებთ 5000 სტუდენტს, რომლებიც სტაჟირებას გადიან საქართველოს პარლამენტში. და ასევე დავიწყეთ პარლამენტის გარეთ ადგილობრივ ხელისუფლებებთან სტაჟირება, მუნიციპალიტეტებთან სტაჟირება, ესე რომ ვთქვათ, სხვადასხვა სამსახურებში. ანუ ვის შეუძლია გახდეს ამ ბანაკის მოდით ასე ვთქვათ მონაწილე? არის რაიმე შეზღუდვები კატეგორიებზე ამორგებული თუ რა ხდება? კი ბატონო, კარგი კითხვა. ყველა იმ ახალგაზრდას, რომელიც არის 13 წლიდან 25 წლამდე, ნებისმიერ ახალგაზრდას შეუძლია ჩვენთან გაწევრიანდეს და მიიღოს მონაწილეობა აღნიშნულ ბანაკში. მადლობა. გიორგი გიორგაძე, რომელიც ერთ-ერთი აქტიური წევრია და წარმომადგენელი იმ ბანაკისა, რომელსაც თქვენ ახორციელებს სტუდენტური გაერთიანება და ორგანიზაცია. უბრალოდ დეტალურად გიორგი მოგვიყვება ალბათ. გიორგი, საინტერესოა თვითონ ბანაკის შესახებ რომ მოგვიყვე, ანუ რა დატვირთვა აქვს, რას ნიშნავს ბანაკი შენთვის, რამდენად არის ეს იმის საშუალება, რომ მოხდეს თქვათ ახალგაზრდების დამეგობრება, ინტეგრაცია, ტურისტული პოტენციალის გაცნობა, ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანია და თვითონ მნიშვნელობაზე რომ გვესაუბროთ ამ ბანაკის. მოგესალმებით პირველ რიგში მივესალმებით თქვენ მაყურებელს, მადლობას მოგიხდით მოწვევისთვის. ესე იგი, რაც შეეხება თქვენს კითხვას, ანუ სტუდენტური ახალგაზრდული ბანაკი არის ის ადგილი, სადაც შეგიძლია დაისვენონ, მიიღო განათლება, ზოგადი განათლება, ჩაერთო ბევრი სპორტულ აქტივობაში, ანუ ეს ახალგაზრდული ბანაკი, ბანაკმა მოუცა ბევრი კარგი მოგონება, რა თქმა უნდა, მათ შორის ბევრი მეგობარი. ანუ ჩემთვის ადგილია, სადაც შემიძლია ყოველ ზაფხულს, ანუ ასევე არა მარტო ზაფხულს, ყოველ ანუ სამთრის პერიოდში შემიძლია ჩავიდე და დავისვენო მარტივად. არა, პრობლემა არ შემოქმედა იმაზე ადგილი დავიჯეროს იმ ბანაკში, ანუ ძალიან მარტივია ყველაფერი. ანუ მენეჯერებთან, ანუ ბანკის ხელმძღვანელებთან დაკავშირება არის მარტივი, ასევე ანუ ყველასთვის სურვილი ექნება, რა თქმა უნდა, ანუ 13 წლიდან 25 წლამდე შეუძლია მიიღოს ბანკში მონაწილეობა. მადლობა. უფრო დეტალურად ირაკლი, შენ დაგიბრუნდები რამდენიმე წუთში თვითონ რამდენად არის ეს მორგებული, ვთქვათ, განათლება, არის თუ არა ტურისტული პოტენციალის გაცნობის ერთ-ერთი საშუალება, თანამეგობრების ინტეგრაციის ამის შესახებ უფრო ცლად ალბათ რამდენიმე წუთში ირაკლი გვესაუბრება. ბატონო გიორგი, თქვენ როგორც წეღანა აღნიშნე, არაერთი პროექტის ავტორი ერთ-ერთი და ამ პროექტის უშუალო განმახორციელებელი ბრძანდებით ბავშვებისთვის მახსენდება ერთი პროექტი, რომელიც თქვენი ყავთ აქტიურად ჩართული. უფრო დეტალურად რომ გითხრათ მიზანი, რას ემსახურებოდა და რა პროექტი იყო, რომელიც თქვენ განახორციელეთ? მადლობა. სასიამოვნო არის ჩემთვის ამ პროექტზე საუბარი. ეს ჩვენ სკოლაში, მარნეულის მეორე საჯარო სკოლაში განახორციელეთ ეს პროექტი და ეს გულისხმობდა ჩვენი სკოლის მოსწავლეთა უფროს კლასელებისგან ერთგვარი კლუბის შექმნას, რომლებიც დადიოდნენ სხვადასხვა სკოლაში შემდეგ ჩვენი ძალიან დიდ ბოდიშს მოგიხდით ბატონო გიორგი, ჩვენი მაყურებელი რეკავს, ხაზზე ყავს მაყურებელი, უპასუხოთ და კვლავ დავუბრუნდეთ ჩვენ ბავშვებისთვის პროექტს. საღამო მშვიდობის პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. როგორც სტუდენტი პირველი კურსის და მაინტერესებს როგორ უნდა მოვხდე ამ ბანაკში, ანუ როგორ უნდა ვისარგებლო ამ თქვენი ბანაკის შეთავაზებით. კი ბატონო, მადლობა კითხვისათვის. ბანაკში მონაწილეობა და მონაწილეობის მიღება შეუძლია ნებისმიერ სულელს, ანუ წეხანაც აღნიშნეთ ეს ამ კითხვაზე გავეცით პასუხი, მაგრამ კიდევ გავაკონკრეტებთ. 13 წლიდან 25 წლის ჩათვლით ნებისმიერ ახალგაზრდას. ხოლო როგორ უნდა მიიღოს მონაწილეობა, ჩვენ გვაქვს ორგანიზაციის Facebook გვერდი დამოუკიდებელ ბავშვთა სტუდენტთა გაერთიანება, ასევე შეუძლიათ მობილურის ნომერზე დაგვირეკონ და მიიღონ დეტალურად კითხვაზე პასუხი.
თუნდაც ნომერსაც გამოვაცხადოთ თუ კი ბატონო, გამოვაცხადოთ თუ არ არის პრობლემა თქვენი ნომერი, რომელზეც შეუძლიათ იმ სტუდენტებს და ნებისმიერ მსურველს ვთქვათ დარეკოს და მიიღოს ამომწურავი ინფორმაცია ან დარეგისტრდეს ამ ბანკში მოსახვედრად. ნებისმიერ მსურველს შეუძლიათ დარეკოთ აღნიშნულ ნომერზე 0322 12 05 35. მე კიდევ ერთხელ მინდა ძალიან დიდი ბოდიში ბატონო გრიგა გაწყვეტინეთ საუბარი, მაგრამ გამოვაცხადოთ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი 0347 22 15 92 555 17 88 29 ტელეფონის ნომრებზე შეგიძლიათ დარეკოთ და ნებისმიერი თქვენთვის საინტერესო და მნიშვნელოვანი კითხვა გაუსვათ ჩვენი გადაცემის სტუმრებს. ასე რომ მიაქტიურეთ. ბატონო გიორგი, ჩვენ საუბრობთ ბავშვებისთვის პროექტზე, რომელიც თქვენ განახორციელეთ თქვენ სკოლაში. მოკლედ ეს პროექტი დააფინანსა სამოქალაქო ინტეგრაციის ორგანიზაციამ, არის ასეთი ორგანიზაცია, ამ გრანტი მივიპოვეთ, ასე ვთქვათ, ჩვენ როცა ვამბობ ჩვენ გულისხმობ ბავშვებთან ერთად, რა თქმა უნდა, ჩვენი სკოლის გუნდს, რომლებიც ხშირად ერთად ვაკეთებთ ხოლმე ასეთ რაღაცებს. მოკლედ საინტერესო საქმე გამოგვივიდა. ერთი მხრივ ჯერ ბავშვები, ჩვენი სკოლის მოსწავლეები გაეცნენ ისეთ საკითხებს, როგორებიცაა ისეთ აქტუალურ საკითხებს შეიძლება ითქვას, როგორიცაა მაგალითად ბავშვთა შრომა, ნაადრევი ქორწინება, ბავშვთა განათლება და ასე შემდეგ. და სწორედ შემდეგ ამ თემებზე გქონდა, ამ საკითხებზე გქონდა პრეზენტაციები, გასვლითი შეხვედრები სხვა სკოლებშიც. 5 სკოლა გქონდა სულ, მაგალითად ვიყავით ალგეთში, სადახლოში, შაუმიანში და სხვა სკოლებში კიდევ. ეს ჩვენი მოსწავლეები, უფროსკლასელები, ჩვენი სკოლის კლუბის წევრები ჯერ თვითონ შეისწავლიდნენ ამ საკითხს და აკეთებდნენ პრეზენტაციებს და დისკუსიებს აწყობდნენ თავიანთ თანატოლებთან ამ სოფლებში და მოკლედ საკმაოდ საინტერესო შეხვედრები იყო და ძალიან კმაყოფილი დავჭით ჩვენს მოსწავლეებით, თვითონ ის სხვა სკოლის მოსწავლეებით და ყველა ჩართული მხარე, ასე ვთქვათ. სხვა შორის გვინდა მე და ვფიქრობთ, რომ ამ ფორმატში კიდევ მოვიძიოთ ან დავაინტერესოთ სხვა ადამიანებიც, სხვა დონორებიც და შეიძლება რომ აი სხვა საკითხებზე ან სხვა სკოლები ჩავთოთ კიდევ და გავაგრძელოთ მუშაობა. მოკლედ ნახოთ რა გამოგვივა. ვფიქრობთ კვლავ. მე კიდევ ერთხელ მინდა სტუდიის ტელეფონის ნომერი გამოვაცხადო 555 17 88 29 0347 22 15 92 დარეკეთ და ნებისმიერი თქვენთვის საინტერესო და მნიშვნელოვანი კითხვა დასვით პირდაპირ ეთერში. პირდაპირ ეთერშივე მიიღეთ ამ კითხვებზე პასუხი. ასე რომ მიაქტიურეთ. ბატონო ირაკლი, ჩვენ წერან საუბრობდით იმ ბანაკებზე და კონკრეტულად როგორც თქვენ აღნიშნეთ, პირველად მოხდა მარნეულის მუნიციპალიტეტში, რომ ეს იყო ბანაკი, რომელიც განხორციელდა აქ გულისხმობ წერაქვის ტერიტორიაზე. ჩვენც გვახსოვს ეს ამ ბანაკის ფარგლებში თქვა წერაქვი ერთი დღით საფესტივალო ქალაქადაც კი იყო გადაქცეული ერთი რამდენიმე პერიოდი, დიახ. უფრო დეტალურად რომ გვითხრათ მიზანი რას ემსახურება და რამდენად არის ეს შემდგომი პირობა იმისა, რომ მოხდეს თუნდაც რეგიონის ტურისტული პოტენციალის გაზრდა, დაინტერესება, ახალგაზრდების გაცნობა, დამეგობრება, ინტეგრაცია და ამის შესახებ გვესაუბროთ. მადლობა აღნიშნული კითხვისთვის, ძალიან კარგი კითხვაა. რაც შეეხება პასუხს, ჩვენი ბანაკი წერაქვში მას შემდეგ გადავწყვიტეთ, ანუ რომ განხორციელებული იყო. მოგეხსენებათ, მარნეული არის მრავალეთნიკური ქალაქი, აქ ცხოვრობს ძალიან ბევრი ახალგაზრდა მრავალეთნიკური და ჩვენი ერთ-ერთი მიზანია მათი გაცნობა, დამეგობრება, სამომავლო გეგმებზე საუბარი, თუ როგორ უნდა განვითარდეს მარნეულის ტურისტული პოტენციალი, ესე რომ ვთქვათ. ასევე ჩვენი ბანაკის განხორციელების მიზანი იყო მეორე კიდევ ეს, რომ აღნიშნული ბანაკის განხორციელებით ხელს უწყობ ტურისტული პოტენციალის განვითარებას. კერძოდ ჩვენი ბანაკი ხორციელდება სოფელში. ვქირავთ სოფლის სახლებს, ესე რომ ვთქვათ, მათ უხდით გარკვეულ თანხას. ასევე ყავს დასაქმებული მზარეულები,
ცხოველები ესე რომ თქვა რაც უცხოს აქტიური რაღაცა განსხვავებული დღეები ეწყობა იქ სადაც თქვა ტურისტული თქვენი ბანაკები ეწყობა ასევე ჩამოყავს საქართველოს ყველა კუთხიდან მაგალითად წელს აღნიშნულ ბანაკში ყავდა დაახლოებით 800 ახალგაზრდა ჩამოყვანილი საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან გავაცანით მას და მოგეხსენებათ მარნეულში ერთ-ერთი უძველესი ღვინის წიბწები აღმოჩენილი გადაჭრილ გორაზე ყველა ნაკადზე გაყავდა აღნიშნულ ტერიტორიაზე და ვატარებდით პრეზენტაციას, გამოფენას თუ რა აღმოჩნდა, როგორ მოიპოვეს ეს არქეოლოგიური გათხრების ხანუ საიდანაც დადასტურდა რომ სოფლიოში პირველად ადამიანმა ველური ვაზი მოაშინაურა და ქართული ღვინო დაწურა. აღიარდა რომ საქართველოს უძველესი ღვინის სამშობლო არის საქართველო და მათ შორის კერა ანუ მარნეული იმირის გადაჭრილი გორა. დიახ. და საუბრობს მთელი საქართველოს საუბრობს ესე რომ ვთქვათ მარნეულზე უკვე ესეთი კარგად როგორც ვიცი გარდა საქართველოს ტერიტორიისა სადაც თქვენ ბანაკებს აწყობთ ასევე გქონდათ ქართული კულტურის დღეების ფარგლებში კაბადოკიაშიც ერთ-ერთი ბანაკი სადაც ახალგაზრდები წაიყვანეთ კაბადოკიაში ანუ რამდენად შესაძლებელია ვთქვათ საქართველოს გარდა თქვათ ქვეყნის ფარგლებს გარეთ განხორციელდეს ბანაკები თუმცა ამ კითხვაზე ოდნავ მოგვიანებით მიპასუხეთ პირდაპირ ეთერში მაყურებელი გვყავს უპასუხოთ და შემდეგ ამ კითხვას უპასუხოთ საღამო მშვიდობის პირდაპირ ეთერში ხართ ბრძანეთ საღამო მშვიდობის გისმენთ ანუ გადაცემაში ნახსენები იყო სტუდენტური პარლამენტის შესახებ და დაწვრილებითი ინფორმაცია მაინტერესებს და კერძოდ ანუ რა გამოწვევებს ხავადობს და რა როგორი გამოცდილება შეიძლება მიიღოს სტუდენტმა და ასევე ესე ვთქვათ მარტო იურიდიული ესე ვთქვათ ბავშვებს შეუძლიათ რომ მიიღოს მონაწილეობა თუ ნებისმიერი ფაკულტეტის. დიახ, ძალიან დიდი მადლობა რომ ვიყურებთ და რომ აქტიურობთ. მადლობა. ანუ ბატონო ირაკლი, გესმოდათ ალბათ ჩვენი მაყურებლის კითხვა სტუდენტურ პარლამენტთან დაკავშირებით, არის თუ არა თქვათ კონკრეტული ფაკულტეტის სტუდენტებისთვის აღნიშნული თქვათ მომსახურება და თქვათ სერვისი და პროგრამა თუ შეუძლიათ ნებისმიერი ფაკულტეტის სტუდენტებმა მიიღონ მონაწილეობა და იყვნენ ისინი ამ პარლამენტში ჩართულები. მადლობა კითხვისათვის. ნებისმიერ სურვილს შეუძლია ნებისმიერი ფაკულტეტის სტუდენტს შეუძლია მიიღოს მონაწილეობა აღნიშნულ პროექტში და გაიაროს სტაჟირება სტუდენტურ პარლამენტში. ანუ კონკრეტულად თქვათ რაიმე ფაკულტეტს მნიშვნელობა არ აქვს, არც სპეციალობა, უნივერსიტეტს ან სასწავლებლის განხრით გვაქვს სტაჟირება. და ანუ არც იმას არ აქვს თქვათ მნიშვნელობა რომელ უნივერსიტეტში ან სასწავლებელში სწავლობს. მოდით დავუბრუნდეთ იმ კითხვას, ანუ როგორც ჩვენს რესპონდენტამდე კითხეთ, ანუ გარდა საქართველოს მასშტაბითა, როგორც მასშტაბით იგეგმება მსგავსი ბანაკები ქვეყნის ფარგლებს გარეთ, გულისხმობ ქართული კულტურის დღეს, რომელიც კაბადოკიაში იყო და იგეგმება თუ არა მსგავსი სხვა ქვეყნებშიც. კი ბატონო, წელს პირველად განახორციელებთ მსგავსი სიდიდის პროექტი საზღვრებს გარეთ. დიახ. ეს პროექტი იყო თურქეთში, კერძოდ კაბადოკიაში. რაშიც მონაწილეობას იღებდა საქართველოს სხვადასხვა მუნიციპალიტეტებიდან 300 ახალგაზრდა. ეს ახალგაზრდები როგორ იყო ხა შერჩეული, მასაც მოგახსენებთ. მთელი წლის განმავლობაში მუშაობდნენ ეს ახალგაზრდები ეკონომიკის განვითარებაზე. მათი პრეზენტაციების შემდეგ წარუდგინეს ადგილობრივ ხელისუფლებას და რის შემდეგაც ყველა მუნიციპალიტეტმა ესე რომ ვთქვათ ჟიური იყო გამოაცხადეს გამარჯვებულები. დიახ. და შემდეგ გაუშვეს დაფინანსებით სრულიად უფასოდ მუნიციპალიტეტებმა აიღეს თავის თავზე და გაუშვეს აღნიშნულ პროექტში. ანუ იგეგმება თუ არა კვლავ ვთქვათ კაბადოკიაში თუ ჯერ წინასწარ ძნელია ვთქვათ თუ ინფორმაცია რომ გქონდეთ სად იქნება მომდევნო ასეთი გასვლითი. კი ბატონო, წელს ასევე გეგმავთ მსგავსი პროექტი განახორციელოთ ბაქოში, რაშიც დაახლოებით ჩვენი გათვლით მიიღებს 600 ახალგაზრდა მონაწილეობას. გიორგი გიორგაძე ერთ-ერთი აქტიური წარმომადგენელი რაღაც დაგვეჩაგრა. მოდი გიორგი რომ გავიხსენოთ როგორი იყო ბანაკში ერთი დღე, რა მოგცა ბანაკმა? რას ნიშნავს ბანაკი? რატომ უნდა წამოვიდეს ის ახალგაზრდა ბანაკში, რომელიც ახლა ვიყურებს და ჯერ არ გადაუწყვეტია რომ მიიღოს თუ არა ამ ბანაკში რა პროექტში მონაწილეობა?
მაგრამ იძულებული ვარ მე კვლავ შეგაწყვეტინო, იმიტომ რომ მაყურებელი ყოფს ხაზზე, ვუპასუხოთ და შემდეგ დავბრუნდებით ამ კითხვით. საღამო მშვიდობის, გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ. საღამო მშვიდობის, პირდაპირ ეთერში ხართ. ანუ მაყურებელი, რომელიც ახლა შემოგვიერთა, ანუ გვიყურებს, აინტერესებს, რომ როგორ უნდა ჩაერთოს ამ აქტივობებში და როგორ უნდა გახდეს ის მონაწილე. მოდით გიორგი მუპასუხოს, იმიტომ რომ სწორედ ბანაკზე სავლა და შემდეგ ირაკლიმ დაამატოს. გიორგი გისმენთ. ესე იგი ბანაკში ანუ როგორ ჩაერთოს, დიახ. აქტივი როგორც წეგანი ირაკლიმ აღნიშნა, ანუ მხოლოდ საჭიროა მხოლოდ რომ ანუ დაუკავშირდეს თავის ქალაქის მენეჯერს, ან არ არის საჭირო თავის ქალაქის მენეჯერს, ნებისმიერ მენეჯერს და შემდეგ ომში ის დააკვალიანებს ყველაფერში. ანუ ხობს უფლება და საშუალება ხომ შეუძლია რომ მოგმართოთ თქვენ ან ნომერი წეგან თქვენ ახსენეთ მოგმართოს და დიახ მოქალაქე ითხოვს შესაძლებელია ორგანიზაციაში გაწევრიანებას ან ბანაკში მონაწილეობას ორივე შემთხვევა რომ თქვათ ბანაკში მონაწილეობას რაც შეეხება არის ეს მარტივი ანუ სტუდენტურ პარლამენტში მონაწილეობაზე კიდევ უნდა გაიაროს ანუ შესარჩევი ტური ანუ შესარჩევი ტურის არა ასე ვთქვათ გასაუბრება უბრალოდ დიახ გასაუბრება უნდა წარმოადგინოს საცდალობს და ანუ ორივე მარტივი პროცედურა არის არ არის ძალიან რთული მხოლოდ საჭიროა დაუკავშირდეს იმ ადამიანს რომელიც შემდგომში მას დააკვალიანებს რა ანუ ბანაკში მონაწილეობაზე მენეჯერს და სტუდენტურ პარლამენტში მონაწილეობაზე კომიტეტის თავმჯდომარის. ძალიან კარგი. ასევე დავამატებ პროექტს ხოლო რაც შეეხება ორგანიზაციაში გაწევრიანებას ჩვენ ყოველი წლის დასაწყისში დავდივართ ესე რომ ვთქვათ ყველა საჯარო სკოლაში ახალგაზრდებთან გვაქვს გასაუბრება რის შედეგადაც ვირჩევთ უკვე ახალგაზრდებს ლიდერებად მენეჯერებად და მთელი წლის განმავლობაში მუშაობენ პროექტებზე ესე და თავაზობთ მე ადგილობრივ ხელისუფლებას აღნიშნულ პროექტებს დასაფინანსებლად გასახილველად ძალიან საინტერესოა ბატონო გიორგი ასევე თქვენ საქმიანობასთან გახსენდება სკოლავიზია ცნობილი პროექტი რომელიც ქალაქ მარნეულის ნომერ 2 საჯარო სკოლამ განახორციელა და ამავე პროექტში თქვენ აქტიურად იყავით ჩართული უფრო მოკლედ და დეტალურად რომ მოვიყვეთ თვითონ ამ პროექტის და პროგრამის არსი რა ხდება რაში მდგომარეობს რას ემსახურება მიზანი რა არის ხო საინტერესო პროექტია ესე ძალიან და ასევე სასარგებლო ბავშვებისთვის რაც შეეხება პროექტის მენეჯერი არის თემო სუყაშვილი იცნობ თქვენს სხვაჩორის ის გუშინ საუკეთესო მასწავლებლად დაასახელეს და მინდა მიულოცო აქედანაც ან მარნეულის ასევე საუკეთესო სამოქალაქო განათლების მასწავლებელი ყავს მარნეული წელს რაღაცა ძალიან აქტიური გახდა მასწავლებლების ჯილდოს თვალსაზრისით ჯერ იყო თქვენი ჯილდო ეხლა თემურ სუყაშვილი წელს საუკეთესო სამოქალაქო განათლების სპეციალისტი მეც უერთდები თქვენს მილოცვას და პირდაპირ ეთერიდან მარნეულის ტელევიზიის სახელით გილოცავთ კი მოკლედ ალბათ გაგიგონია თქვენ მასწავლებლებს შორის თანამშრომლობა და ასეთი ერთობლივი საქმიანობა ცოტა არ იყოს ადვილი არ არის მაგრამ ჩვენ ასე ვთქვათ ვახერხებთ ხოლმე ამას და ასეთი საერთო საქმიანობით რაღაც გამოდის უფრო უკეთესად ვიდრე შეიძლება და ცალკე გამოსულიყო ეს სკოლავიზიაც ასე როგორც თქვი უკვე მეორე წელია არა მე მგონი ხო ერთი წელია რაც ფუნქციობს და რას გულისხმობს ახლა ხო თან ტელევიზიაში საინტერესოა ესე იგი ეს ჩვენი მოსწავლეები ნებისმიერი ვინც გამოხატავს ამის სურვილს წარმოადგენს იდეას რაც მთავარია ვამზადებთ სიუჟეტებს ხო ეს ბავშვები თვითონ იღებენ ინტერვიუებს თუ რაღაც სხვადასხვა საინტერესო საკითხებს და შემდეგ ამას ამონტაჟებენ ისევ ეს ბავშვები და გვაქვს კლიპები რა ანუ სიუჟეტები რომელიც ატვირთულიც არის YouTube არხზე ჩვენი სკოლის YouTube არხზე და ვავრცელებთ მერე და ვაზიარებთ. ანუ ესე იგი ნახეთ სხვადასხვა სარგებელი აქვს ამასაც. ერთი ის რომ თვითონ ბავშვები მუშაობენ, ხო იძენენ რაღაც ჟურნალისტურ უნარჩვევებსაც, რომელიც როგორც მოიხსენებათ არის განსაკუთრებით
საჭირო ხო და სასარგებლო ამ ბავშვებისთვის თუ გავითვალისწინებთ კომუნიკაციური უნარჩვევების როლს დღევანდელ დღეს მეტად სასარგებლო უნარჩვევებს იძენენ ბავშვები და რაც მთავარია უზიარებენ სხვებსაც იმ პრობლემებზე ან იმ საკითხებზე რომლებიც კონკრეტულად მათთვის არის აქტუალური. სხვა შორის ცოტა დაგვაგვიანდა ხან მე მიმართავ ჩვენი სკოლავიზიის ჟურნალისტებსაც რომ რაღაც იდეები მოგვაკლდა მე მგონი და არ გვაწყენდა რომ გავაქტიურდეთ და უფრო მეტი სიუჟეტი გავაკეთეთ უკვე დღესაც. როგორც ვიცით, სხვადასხვა პრობლემის შესახებაც აქტიურად მუშაობენ და მათი მოვლენებზე აშუქებენ სხვადასხვა სახის რეპორტაჟებს. ერთგვარად კონკურენციას გიწევთ ახლა თქვენ მარნეული ტივის სკოლავიზია გარკვეულწილად კონკურენციულ რეჟიმში ვართ და წარმატებულს მადლობა ასევე თქვენ. გადაცემა რამდენიმე წუთში სარეკლამო, მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ პირდაპირ ეთერში დაბრუნდება ასე რომ არ გადართოთ. ძალიან დიდი მადლობა რომ აქტიურობთ, გვიყურეთ, დარეკეთ და ნებისმიერ კითხვაზე მიიღეთ პასუხი. ჩვენ ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად მეტად მნიშვნელოვან საკითხებზე ვსაუბრობთ, ასე რომ მიაქტიურეთ, ჩვენ რამდენიმე წუთში კვლავ პირდაპირ ეთერში ვიქნებით. გადაცემა ეს ქვეყანა შენია კვლავ პირდაპირ ეთერში, ასე რომ დარეკეთ, იაქტიურეთ და ძალიან მეტი კითხვა დაუსვით ჩვენი გადაცემის სტუმრებს. 0347 22 15 92 555 ტელეფონის ნომრებზე დარეკეთ და ნებისმიერ კითხვაზე პირდაპირ ეთერში მიიღეთ პასუხი. გიორგი გიორგაძესთან მქონდა კითხვა, ვიდრე გავიდოდით ეთერში, რომ როგორი იყო, ანუ გიორგი შენთვის ერთი დღე ბანაკში, რომ გითხრა უფრო დეტალურად, ანუ რა არის ის აქტივობები, რასაც სთავაზობთ თქვენ ბანაკში ახალგაზრდებს? ესე იგი, ბანაკის ერთი დღე პირველ რიგში დილიდან იწყება საკვებით, ანუ ჭამით, კვებით. შემდეგ გვაქვს ანუ ყოველ დღე გვაქვს გაწერილი ბანაკის, ანუ პირველ დღე შეიძლება გქონდეს სპორტი, ან შემეცნებითი აქტივობები, მაგალითად რასადროდის ან დებატები. ანუ თუ პირველ დღეს გვაქვს სპორტი, რა თქმა უნდა, ანუ ეგ დღე გვაქვს დატვირთული სპორტით, ფეხბურთით, კალათბურთით, ფრენბურთით ასევე შეიძლება ანუ მაგიდის ტენისი. ანუ შემდეგი დღე იქნება უკვე განათლების მხრივ ყველაფერი, მაგრამ ყოველ საღამოს გვაქვს ჩვენ აქტივობები სხვადასხვა, ანუ გასართობითი აქტივობები, ანუ ცეკვები, ანუ სიმღერები, შაპოს ბევრი მომღერალი, ანუ ცნობილი მომღერალი. ანუ ყოველ დღე გვაქვს გაწერილი სხვადასხვა აქტივობებით, გააჩნია რომელ კუთხეში და რომელ ლოკაციაზე გვაქვს ბანაკი. ანუ იმის მიხედვით რა საშუალება გვაქვს იმ ბანაკში, რომ გამოვიყენოთ, ანუ მაქსიმალურად ვცდილობთ ხოლმე რომ ყველაფერი გამოვიყენოთ. მაგალითად, წელს წერაფში ქონდა აუზი, ნაკირავები, რომელიც ჩვენი, ანუ წერაფის ერთ-ერთი სავიზიტო ბარათი იყო, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან მოწონათ ბავშვებს. რა ვიცი, ანუ ვცდილობთ რომ ბავშვებზე გავარკვევთ ყველაფერი, რა. ის დღეები, რაც ვთქვათ, ბანაკში შეიძლება იყვნენ ახალგაზრდები, რაღაცა განსხვავებულად და საინტერესოდ გაატაროთ. ანუ ვცდილობთ რომ არა მხოლოდ გართობის მხრივ წავიყენოთ, არამედ ზოგადი განათლება მივცეთ ბავშვებს. ირაკლი, ერთ-ერთი ჩვენი მაყურებელი წერს, ანუ შესაძლებელია თუ არა ბანაკის ზამთრის პერიოდში გამართვა. რა ხდება, თუ მხოლოდ ზაფხულში გაქვთ შეთავაზებები? მოგახსენებთ აღნიშნულ კითხვაზე. მე წერს ვახორციელებთ ზამთრის ბანაკს ბაკურიანში. პირველ ნოემბრიდან ვიწყებთ აღნიშნულ ბანაკს და გაგრძელდება თებერვლის ბოლომდე. მასში მონაწილეობას იღებს ჩვეულებრივ 13 წლიდან 25 წლის ჩათვლით ნებისმიერი მსურველი. მადლობა. ბატონო გიორგი, არ შემიძლია არ კითხოთ კვლავ, ანუ მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს მფლობელი 2019 წლის გიორგი ჭაუჭიძე. მას შემდეგ თქვენ მითხარით, რომ ანუ ესეთი არაფერი შეიცვალა, მაგრამ მაინც საინტერესოა, რას ნიშნავს თქვენთვის იყოთ წლის საუკეთესო პედაგოგი და ამ ჯილდოს მფლობელი? რას ნიშნავს? რა პასუხისმგებლობას განიჭებთ? რამდენად გიადვილებთ თუ რა ხდება მოსწავლეებთან ურთიერთობაში? საინტერესოა, რომ მიპასუხოთ. მადლობა კიდევ ერთხელ. ესე იგი, პასუხისმგებლობაზე ვიტყვი ახლა, მოკლედ, რამდენიმე წინადადებას, ხო? ერთგვარად პასუხისმგებლობას გაკისრებს ადამიანს, ხო, რადგან ასეთი კონკურსის გამარჯვებული ხარ, გარკვეულ ქმედებებს შეიძლება ელოდენ მის კოლეგები თუ მოსწავლეები შენგან, ხო? მე მართალი რომ გითხრათ, ვიყავი აქტიური იმ მიმართულებით მანამდეც, ხო, აი ამ ჯილდომდეც, რომ გამეზიარებინა ჩემი პედაგოგიური პრაქტიკა.
აი კოლეგებისთვის, ხო, აი სოციალური ქსელების დახმარებით ხშირად ვაკეთებდი ხოლმე ამას და შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი მხარე, აი ჩემი საქმიანობის ეს მხარეც შეიძლება იყოს გათვალისწინებული კიდეც ამ არჩევანში, ხო? და ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, მინდა რომ გავაგრძელო საქმიანობა, რომ უფრო კიდევ გავაკეთო რაღაც ისეთი აქტივობა თუ თქვათ ეს იქნება წერილი თუ სტატია თუ სტატუსი და ასე შემდეგ, რომელიც გარკვეული მიმართულებებით გულისხმობს საგანმანათლებლო აქტივობებს თუ საგაკვეთილო თუ ზოგადად ნებისმიერი აი ამ პედაგოგიური მიმართულებით გაუზიარო კოლეგებს ჩემი გამოცდილება. ასევე მაქვს გარკვეული მცდელობები და შედეგები თვითონ მოსწავლეებისთვის საგაკვეთილო რესურსების დამზადებაში და ამის შესახებაც აქამდეც მაქვს გაზიარებული და მინდა რომ კიდევ გავაგრძელო ამ მიმართულებით მუშაობა. და რაც თავარია, თვითონ ორივე სიტყვას ვიტყვი ჩემს კოლეგებზე, ჩვენი მარნეულის მეორე საჯარო სკოლის მასწავლებლებზე, რომლებიც რა თქმა უნდა მეხმარებოდნენ და ჩემ გვერდით ასე ვთქვათ იყვნენ მთელ პროცესში, უშუალოდ კონკურსის დროსაც ჩვენი ვთქვათ იგივე შორენას იცნობ თქვენ, ერთ-ერთი ვთქვათ მისი დაჟინება და ხო იცით როგორი იცის ხოლმე ეს ვთქვათ მისი როლი იყო ამაში ჯერ ერთი მონაწილეობაც რომ მიიღო და შემდეგ უკვე კონკურსის პირობებში და მოკლედ ვაპირებთ რომ აი კიდევ უფრო მეტად წარმოვაჩინოთ ჩვენი სკოლა ერთი მხრივ ასევე ჩვენი ამ შემთხვევაში მარნეულის მუნიციპალიტეტიც და რა ვიცი მთლიანად ყველა ის ადამიანი რომელიც აქ ცხოვრობს. საინტერესოა ელოდით თუ არა რომ თქვენ იქნებოდით 2019 წლის მასწავლების ეროვნული ჯილდოს მფლობელი. ესე იგი, როდესაც მიიღე გადაწყვეტილება კონკურსში მონაწილეობის შესახებ, გარკვეული მოლოდინი მქონდა რომ ვთქვათ მინდოდა ყოველ შემთხვევაში რომ მოვხვედრილიყავი ეგრეთ წოდებული საუკეთესო ათეულის გამოვლენა ხდება ხოლმე ამ კონკურსის ფარგლებში და აი თავიდან ფიქრობდი რომ გამიხარდება თუ მოხვდებოდი ამ საუკეთესო ათეულში და როდესაც უკვე დასახელდა ეს ათეული და გავიცანი ის კოლეგები, ჩემი კოლეგები ხო, მათი საქმიანობა, მათი ესე იგი პედაგოგიური აქტივობები ვთქვათ, მე ესე იგი დავინახე რომ აი ნებისმიერი მათგანი შეიძლება და ყოფილიყო ვთქვათ იგივე გამარჯვებული ან ფინალისტი და უკვე ახლა ვერ გეტყვით რომ რა თქმა უნდა ვერ ვიტყვი რომ აი მე ველოდი გამარჯვებასო არანაირად ბოლო წუთამდეც კიდევ ვიმეორებ რომ ის ხუთი ფინალისტი რომელიც იქ ვიყავით ველოდი რომ ნებისმიერი ჩვენგანი შეიძლება და ყოფილიყო დასახელებული. ალბათ ველოდი 20% ხო რაც გეკუთვნის როდესაც ხუთია ფინალისტი და ერთი გამარჯვებული უნდა იყოს, სადღაც 20%-იანი მოლოდინი შეიძლება მქონდა. მოკლედ რაღაც გარემოებების დამთხევისა და წყალობით შეიძლება ითქვა რომ თუმცა ეს გამარჯვებული მე არ მოვჭდი და ასე გამოვიდა მოკლედ. რა როლი აქვს საზოგადოების განვითარებაში ორგანიზაციას დამოუკიდებელ ბავშვთა და სტუდენტთა გაერთიანებას და რა საქმიანობებს ეწევიან უფრო დეტალურად ჩვენ ამის შესახებ ჩვენმა ჟურნალისტმა შოთა ქველაძემ სიუჟეტი მოამზადა, რომელსაც ახლა მაყურებელი პირდაპირ ეთერში ნახავთ, უფრო დეტალურად თუ რა საქმიანობას ეწევიან აღნიშნული ორგანიზაციის წარმომადგენლები. დამოუკიდებელ ბავშვთა და სტუდენტთა გაერთიანება ახალგაზრდებში სახელმწიფოებრივი აზროვნების პოპულარიზაციას, არაფორმალური განათლების დონის გაზრდას და ლიდერული თვისებების ჩამოყალიბებას ეწევა. ორგანიზაცია ახდენს ახალგაზრდების სტაჟირებას საქართველოს პარლამენტში, მერიაში და სხვადასხვა სახელმწიფოებრივ სტრუქტურაში, სადაც ახალგაზრდები დასაქმების პერსპექტივასთან ერთად გამოცდილებას იღებენ. სტუდენტური
პარლამენტი, რომელიც აწყობს ხოლმე საზაფხულო ბანაკებს. ასევე ზამთრისთვისაც. ბანაკმა მეგობარი მეჩუქა ბევრი ძალიან პირველ რიგში, ზაფხულში ვისვენებ ხოლმე ძალიან იაფად და კარგად. ძალიან კარგი შესაძლებლობა იმისთვის, რომ შეიძინო ახალ მეგობრები, მეტი განათლება რასადროდის ჩაატარეს, ძალიან ინტელექტუალური გამოდგა. დამოუკიდებელ ბავშვთა და სტუდენტთა გაერთიანება აწყობს ბანაკებს, რომელიც მოიცავს მაღალი ტურისტული პოტენციალის მქონე მუნიციპალიტეტებში ათასობით მოქალაქის განთავსებას სოფლის სახლებში, რის მეშვეობითაც ხდება სოფლის, ქალაქისა თუ მუნიციპალიტეტის პოპულარიზაცია და ეკონომიკური ნაკადის შედინება, ადგილობრივების დასაქმება და არსებული კულტურული, ისტორიული, რეკრეაციული და ტურისტული პოტენციალის გაცნობა. ბანაკი ტარდება ახალგაზრდებისთვის, რომლებიც უნდათ უფრო მეტი ადამიანის გაცნობა და უფრო საინტერესო დროის გატარება საზაფხულო პერიოდში. აღსანიშნავია, რომ წელს მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ წერაქვში საზაფხულო ბანაკი მოეწყო. გადაცემა ეს ქვეყანა შენია კვლავ პირდაპირ ეთერშია ჩვენ ვნახეთ ერთად სიუჟეტი რომელზეც ჩვენი ჟურნალისტი შოთა ქოლაძე და ლელა ხარშილაძე მუშაობდნენ მათ ეს ინფორმაცია თქვენამდე მოიტანეს გიორგი საინტერესოა რას ნიშნავს სტუდენტური პარლამენტის საქმიანობა რომლის შესახებაც მაყურებელი გვწერს უფრო დეტალურად რომ გითხრას რა საქმიანობას ეწევა სტუდენტური პარლამენტი რა როლი აქვს სტუდენტური პარლამენტი, რომელიც დაარსდა დაახლოებით 2 წლის წინ, აერთიანებდა ერთ ადმინისტრაციას და მასში გაერთიანებული დაახლოებით 500 ბავშვი იყო, 500 ბავშვი დაახლოებით. მაგრამ ის გაფართოვდა და ახლა წელს უკვე 4 ადმინისტრაცია არის, სადღაც 500 ბავშვამდე ყავს გაერთიანებული მასში. ესე იგი, რას ემსახურება ახლა სტუდენტური პარლამენტი? რა თქმა უნდა, პირველ რიგში ემსახურება ახალგაზრდების ჩართულობას პარლამენტის საქმიანობაში, ასევე ქვეყნის განვითარებაში. ამ სტუდენტურ პარლამენტში ბავშვები გადიან სტაჟირებას პარლამენტში. როგორც პარლამენტს, ასევე ჩვენ გვაქვს იურიდიული კომიტეტი, მაგალითად, ჯანდაცვის კომიტეტი და ამ კომიტეტებში ისინი გადიან სტაჟირებებს, შემდგომში სტაჟირების დასრულების შემდეგ იღებენ სერტიფიკატს, რომელიც არის სახელმწიფო სერტიფიკატი, პარლამენტის მიერ გასცემული არ არის სერტიფიკატი, მაგრამ ამ სერტიფიკატით შეუძლიათ მათი მომავალი განვითარებაში გამოვიყენონ, მათ მომავალ განვითარებაში. საინტერესოა დასაქმებაში თუ წყობს ხელს ეს ყველაფერი ამ უნდა სერტიფიკატი ან სტაჟირება. ამ სერტიფიკატის აღება და სტაჟირება, პირველ რიგში იმისკენ არის მიმართული, რომ ბავშვის შემდგომი, სამუშაო გამოცდილება დაუბრუნდეს, იცოდეს რა არის აპარატი, როგორ მუშაობს სახელმწიფო აპარატი, და რა თქმა უნდა, CV-ში ეს სერტიფიკატი ჩვეულებრივ ჩაიწერება. დიახ. მათ შემდგომ განვითარებას რა თქმა უნდა ხელს შეუწყობს. დიახ. მე კიდევ ერთხელ მინდა სტუდიის ტელეფონის ნომერი გამოვაცხადო 0347 22 15 92 555 ტელეფონის ნომრებზე შეგიძლიათ გარეკოთ და თქვენთვის საინტერესო და მნიშვნელოვანი კითხვა დასვათ პირდაპირ ეთერში. ბატონო გიორგი, ჭკვიანი გოგონების კლუბი მახსენდება სადახლო და შაუმიანში გარკვეული აქტივობები, რომელიც თქვენი სკოლა ახორციელებდა. საინტერესოა, რას ნიშნავს ჭკვიანი გოგონების კლუბი? კი, მადლობა ამ გახსენებისთვისაც. ამაზეც შემიძლია რაღაც ტკბილი მოგონებები გავიხსენოთ სხვათა შორის. ეს იყო როგორც სათაურიდან თუ დასახელებიდან ჩანს, გოგონების კლუბი იყო. ამ შემთხვევაში ეთნიკური აზერბაიჯანელი სოფელი სადახლოს მოსწავლეები და ეთნიკური სომეხი გოგონები სოფელ შაუმიანიდან ერთად იკრიბებოდნენ ხოლმე, უпроსორად ჯერ თავიანთ სოფლებში იკრიბებოდნენ სკოლებში, ესე იგი კვირა დღეს იყო ეს დაორგანიზებული ხოლმე, თვეების განმავლობაში გრძელდებოდა, მე მგონი თუ სწორად მახსოვს 6 თვე იყო ეს პერიოდულად შეკრებები და სხვადასხვა თემებზე საუბრობდნენ. მათ ყავდათ თავიანთი კოორდინატორები, მასწავლებლები, რომლებიც უძღვებოდნენ ამ შეხვედრებს და მე განიხილავდნენ სხვადასხვა საკითხებს და ერთ-ერთი პროდუქტი, რომელიც ამ კლუბის ფარგლებში შეიქმნა, იყო პატარა გამოცემა თარგმანი სომხური და აზერბაიჯანული ლიტერატურის ნიმუშების, თანამედროვე მწერლების საინტერესო ნაწარმოებები, მათ შორის ხალხური ნაწარმოებებიც, რომლებიც ამ ბავშვებმა ამ ფორმატში თარგმნეს და შემდეგ გამოეცით კიდეც საკმაოდ საინტერესო კრებული გამოვიდა. მოკლედ ამ კლუბის, ასე ვთქვათ, და ამ პროექტის ხელმძღვანელი იყო
აი ვახსენე შორენა რომელიც ჩემი დირექტორია ახლა ჩვენ წლების წინ აი თავიდანვე მარნეულში გადმოვიდოდი თქვა წალკაში მუშაობდი მანამდე და იქაც სამხურენოვანის სკოლაში მასწავლებლად და აი იქიდან მოყოლებული ბიჭები რომ საუბრობდნენ ან ბანაკებზე ჩვენს გქონდა ხოლმე ასეთი და მე ვეთანხმები ნამდვილად ძალიან საინტერესო, სახალისო და სასარგებლოა ასეთი შეხვედრები ხოლმე ბავშვებისთვის და ძალიან გამიხარდა რომ ასეთი მასშტაბური ბანაკებია კიდევ მარნეულში. მოკლედ იქიდან მოგიდებული და შემდეგ ვაგრძელებდით ამ თანამშრომლობას და დღეს უკვე ამ ფორმატში თანამშრომლობთ და ასე გამოდის ხოლმე კიდევ რაღაც საინტერესო საქმეებიც. დიახ, გადაცემა ეს ქვეყანა შენია, სწორედ მიზანი არის ახალგაზრდების და ზოგადად აქტიური მოსახლეობის და ადამიანების გამოვლენა და შემდეგ მათი საქმიანობების სააშკაროების გამოტანა და ასევე იმ ორგანიზაციების არასამთავრობოების საქმიანობები, რომლებიც ჩვენს რეგიონში ან ზოგადად ქვეყნის მასშტაბით გარკვეულ პროექტებს ახორციელებენ სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივის მხარდაჭერით ხორციელდება აღნიშნული გადაცემა ეს ქვეყანა შენია. ბატონო ირაკლი, საინტერესოა ასევე თქვენ წეგანს საუბრობდით მუნიციპალიტეტის როლზე და თქვათ ხელშეწყობაზე. საინტერესოა ეს პროექტი არის თუ არა თქვათ ადგილობრივ თვითმმართველობასთან რაიმე კავშირში ან დაფინანსების კუთხით თუ ხდება თანამშრომლობა ან არის თუ არა ეს ფასიანი, რა ხდება ამაზეც რომ გითხრათ ორიოდე სიტყვით. კი ბატონო, მოგახსენებთ აღნიშნული ბანაკის განხორციელებაში თავისი წვლილი შეაქვს ყველა ადგილობრივ მუნიციპალიტეტს, სადაც შევახორციელებთ ბანაკს. დაახლოებით მარნეულის მუნიციპალიტეტმა გამოყო 20,000 ლარი ამ პროექტის განხორციელებას, რო განხორციელებულიყო წერაქვში. და მასში მონაწილეობას იღებდა დაახლოებით 800 ახალგაზრდასთან 800 ახალგაზრდამდე. მე ვფიქრობ, მსგავსი პროექტები ძალიან დასაფასებელია, რომ განხორციელდეს ესეთ ქალაქში, როგორიცაა მარნეული, მრავალეთნიკური ქალაქია და საჭიროა ესე რომ ვთქვათ, მსგავსი პროექტების განხორციელება. და მადლობა მინდა გადავუხადო მარნეულის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობას აღნიშნული პროექტის დაფინანსებაში და გვერდში დგომისათვის. ანუ სხვადასხვა სახის ბანაკი, რომელიც ხორციელდება სხვადასხვა პერიოდშია, ხო? ალბათ როგორც ამ ქაშტეგან ჩვენ ვისაუბრეთ, ისე ზაფხულში ჩვენი ერთ-ერთი მაყურებელი ასევე წერს, როდის ხდება ამ ბანაკების ორგანიზება და ასევე კითხვა იყო, ვის შეუძლია რა საკიდან არის შესაძლებელი ამ ბანაკში და ორგანიზაციაში მოხვედრაო. თუ შეიძლება კიდევ ერთხელ რომ უთხრათ ჩვენს მაყურებელს რა საკიდან შეუძლიათ მათ მიიღონ მონაწილეობა. 25 წლამდე ახალგაზრდებს შეუძლიათ მიიღონ ბანაკში მონაწილეობა. და ყველას შეუძლიათ. კი, რა თქმა უნდა, ყველას 13-დან 25 წლამდე. მნიშვნელობა არ აქვს თქვა საცხოვრებს. არა, რა თქმა უნდა, საქართველოს მოქალაქე, ან შეიძლება უცხოეთის მოქალაქე თუ არა, ეგეც არ იქნება პრობლემა. ყველა მუნიციპალიტეტს მოვიცავთ აბსოლუტურად საქართველოს ნებისმიერ კუთხეში ცხოვრებ ადამიანს, რომელიც არის 13-დან 25 წლამდე შეუძლია მიიღოს მონაწილეობა ჩვენს ბანაკებში. ახალი სკოლის მოდელი ეს ერთ-ერთი პროექტია, რომელიც მარნეულის ორ სკოლაში ხორციელდება და ერთ-ერთ სკოლაში, ერთ-ერთი პროექტის, ასე ვთქვათ, ავტორი კლავ გიორგი ჭაუჭიძეა. საინტერესოა ბატონო გიორგი, რა არის ამ პროექტის და პროგრამის მიზანი, რას გულისხმობს ახალი სკოლის მოდელი, რომელიც სკოლებში არის ახლა დანერგილი? ახალი სკოლის მოდელი, როგორც აღნიშნეთ, მარნეულის ორ სკოლაში ხორციელდება ამჟამად. მე ვარ ეგრეთ წოდებული ამ სკოლის, ერთ-ერთი სკოლის, კერძოდ მარნეულის მეხუთე საჯარო სკოლის ხარდამჭერი ჯგუფის წევრი. არის ასეთი ჯგუფები, რომლებიც მუშაობენ ამ სკოლებში და სკოლის მასწავლებლებს ეხმარებიან სასწავლო გეგმის შემუშავებაში. ანუ იდეა არის ასეთი, რომ მასწავლებლები თვითონ ქმნიან თავიანთ სასწავლო გეგმას. კურიკულუმზე მუშაობენ პერიოდულად, იკრიბებიან ფაქტობრივად ყოველდღიური სამუშაო რეჟიმია და ისინი, ესე იგი, ამ ხარდამჭერი ჯგუფის დახმარებით ქმნიან საკუთარ კურიკულუმებს. ესე იგი, ეს გულისხმობს იმას, რომ მასწავლებელი თავის მოსწავლეებზე მორგებულ სასწავლო გეგმას ქმნის. ანუ, ესე იგი, ზოგადად რომ თქვა, ახლა ჩვენ ამისთვის სიახლე და განსხვავებული მოდელი. მოკლედ რომ აღვნიშნო,
ესე იგი ეს მიზანი არის ის, რომ ის პროცესები, ის სასწავლო პროცესები, რაც სკოლაში უნდა მიმდინარეობდეს, მოხდეს იმის ყველა მოსწავლამდე მიტანა, ხო? იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე ისე, რომ სასწავლო პროცესი მიდის და ის გაუვლის მოსწავლეთა თქვათ რამდენ პროცენტს იცით დავუშვათ 20-30% და უმრავლესობა მოსწავლეების რჩებიან გარკვეულწილად მიღმა ამ პროცესების და მოკლედ არის ასეთი ჩანაფიქრი და იმედი მაქვს მეც და ყველას ამ პროექტის ავტორებს რომ მე არა ვარ სხვა შორის მე ვარ ერთ-ერთი ესე იგი წევრი ამ სკოლის მხარდამჭერი ჯგუფის მოკლედ იმედი აქვს ის რომ ეს სიკეთე რაც ქვია განათლებას სწავლას ზოგადად მივა ყველა მოსწავლემდე ხო იქნება უფრო საინტერესო ეს პროცესი და განსაკუთრებით ერთი მხარე მინდა აღვნიშნო კიდე ეს ითვალისწინებს ასევე თანამედროვე ტექნოლოგიების ეგრეთ წოდებული კომპიუტერული ციფრული ტექნოლოგიების აქტიურად გამოყენება სასწავლო პროცესში და ეს მიმართულება ფიქრობ კიდევ უფრო მეტად შეუწყობს ხელს მოსწავლეთა დაინტერესებას, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ეს ბავშვები არიან უკვე ციფრული თაობის ბავშვები, რომლებიც ფაქტობრივად ამ ტექნოლოგიებთან ურთიერთობით იწყებენ კომუნიკაციას დანარჩენ სამყაროსთან, ხო? ამიტომ ამ კომპონენტის ჩართვაც და გააქტიურება ფიქრობ მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნება ჩვენ სისტემაში მთლიანად. მადლობა. რამდენიმე კითხვა არის, მან ჩვენი მაყურებელი აქტიურობს როგორც მესენჯერში წერენ, ასევე Facebook გვერდზე მარნეული TV-ს შეგიძლიათ დარეკოთ და პირდაპირ ეთერში დასვა თქვენთვის საინტერესო კითხვები, თქვენ მეტნაკლებად უპასუხებთ, მაგრამ ირაკლი იქნებ უპასუხოთ კვლავ, ანუ რითი არის განსხვავებულია ეს პროექტი სხვა პროექტებისგან და ასევე რა საგანმანათლებლო შემეცნებით აქტივობებს თავაზობს ბანაკი ახალგაზრდებს. აღნიშნული პროექტი კიდევ ერთხელ დავიმეორებ, ხელს უწყობს ტურისტული პოტენციალის განვითარებას, აღმოჩენას და შემდეგ განვითარებას და ასევე აღნიშნულ ბანაკში ჩვენ გვაქვს ესე რომ ვთქვათ, საგანმანათლებლო აქტივობები, სპორტული აქტივობები, მოწვეული ყავს უცხოელი ლექტორები და ბავშვებისთვის საინტერესო თემაზე კითხულობენ ლექციებს. ესე იგი, ანუ ასევე იყო კითხვა, ანუ რა განსხვავებაა სხვა პროექტებთანო რა. ესე იგი, სხვა პროექტებთან განსხვავება ის გვაქვს, რომ ანუ ეს სხვა პროექტები, როგორც ანუ სხვა პროექტზე, ანუ სხვა ბანაკში მე ნამდვილად არ ვარ ნამყოფი, მაგრამ რაც ჩემი ინფორმაციით ვიცი, ანუ ეს ყველა ბანაკი არის განლაგებული ერთ და იგივე ტერიტორიაზე. ხოლო ჩვენი ბანაკები, რაც შეეხება, ჩვენ ვცდილობთ, რომ ანუ ტურისტულად განვითარებად ადგილებში, რეგიონებში, საქართველოში ჩავიყვანოთ ბავშვები, მივცეთ სოფლებს განვითარების საშუალება, ანუ ჩვენი ჩამოყენილი ბავშვები ძალიან დიდ როლს თამაშობს, რა თქმა უნდა, სოფლების განვითარებაში, ვინაიდან პირველ წელს, როდესაც ერთ-ერთ ლოკაციაზე ქონდა ბანაკი, ანუ იმ სოფელში, ანუ წყალი, ანუ ყველაფერის პრობლემა იყო თითქმის, მაგრამ შემდეგ წელს რომ ჩავედით, უკვე ყველაფერი მოგვარებული ქონდათ, ანუ მუნიციპალიტეტს, ანუ იმ ქალაქის გამგეობამ ყველაფერი დაუფინანსა სოფელს და შეეცადა, რომ ანუ ეს ტურისტულად წამოსულიყო წინ და ვფიქრობ, რომ ჩვენი ბანაკის ანუ პირველ რიგში, ანუ დიდი პლუსი ეს არის, რომ ანუ ვაკეთებთ, ანუ სოფლებს უწყობთ ხელს, რომ განვითარდნენ რა, ანუ ვინაიდან, ანუ ბევრი სოფელი, სადაც მე ვიყავი, ანუ ბანაკში არ ვიცოდი, ანუ საერთოდ მათი არსებობის შესახებ არც ვიცოდი, ანუ ეხლა წერსაც მარნეულში წერაქვში როცა ბავშვები იყვნენ ჩამოსულები, ანუ წერაქვი არც იცოდნენ სად იყო, მაგრამ ახლა ანუ მთელი ზაფხული შემდეგ ანუ ყველა მაღაზია ლაპარაკობდა, ანუ ჩემთან ახმების მოვიდა და ანუ ჩემის აზრით, ანუ ეს ჩვენი ბანაკის ერთ-ერთი დიდი პლუსია რა. ხოლო განსხვავება, ანუ განსხვავებაზე სხვა განსხვავებებზე ნამდვილად ვერ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ანუ სხვა ბანაკების ანუ რას გვთავაზობენ, ეგ არ ვიცი არა, ანუ მე ეს ბანაკი მომწონს და აქ დავდივარ ყოველთვის. სხვა ბანაკი არ მაინტერესებს რა. უკვე თუ გაქვთ შერჩეული უახლოეს პერიოდში, სად გექნებათ ბანაკები საქართველოს მასშტაბით, მუნიციპალიტეტები თუ გაქვთ უკვე შერჩეული, რომ სად თავაზობთ ახლა ახალგაზრდებს წასვლას? კი ბატონო, უკვე მიმდინარეობს საქართველოს ყველა მუნიციპალიტეტში მუნიციპალიტეტის წარმომადგენელთან მოლაპარაკებები, რომ განახორციელოთ ჩვენი პროექტი, ესე რომ ვთქვათ, ჩვენ გვინდა რომ ყველა მუნიციპალიტეტში განვახორციელოთ, ნუ ეს ძალიან დიდ სურცელასთან არის დაკავშირებული, მაგრამ იმხელა გუნდი ვართ, ესე რომ ვთქვათ, ყველანაირ სირთულეს გავუძლებ და გავუმკლავდებით. ერთ-ერთი უკვე დაზუსტებით ვიცით, რომ ხორციელდება ისევ და ისევ მარნეულში, ასევე დაზუსტებით ვიცით, თითქმის დაზუსტებით ვიცით, რომ განახორციელებთ ბოლნისშიც აღნიშნულ პროექტს.
და ნელ-ნელა უკვე ველოდებით ეტაპობრივად სხვადასხვა მუნიციპალიტეტების ესე რომ თქვათ დაჯავშნას, რომ სად განახორციელოთ. მოთხოვნის როგორც კი მოითხოვენ ადგილობრივი თვითმმართველობა ჩვენს გავცეთ ბატონი გიორგის დაინტერესდა აღნიშნული ბანაკის და ახალგაზრდების საქმიანობით საკონტაქტო აფე გამოართვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია თუ მსგავსი ბანაკები ჩვენს მუნიციპალიტეტში არსებობდა. სწორედ აღნიშნული გადაცემას ამას ემსახურება, რომ მოხდეს წარმოჩინება, გამოაშკარავება და ამ ორგანიზაციების საქმიანობის წარმოჩენა, რომლებიც საქმიანობენ, თუმცა ჩვენმა საზოგადოება მაყურებელმა მათ შესახებ არ იცის. ან გარდა საქართველოსი, ეხლა როგორც თქვით, უახლოეს პერიოდში გეგმავთ თუ არ ვცდებით მეზობელ აზერბაიჯანში ბანაკის მოწყობას. რამდენად რეალურია და რამდენად შეიძლება ეს მოხდეს უახლოეს პერიოდში? კი ბატონო, მოგახსენებთ აღნიშნული ბანაკის განხორციელებას გეგმავთ ბაქოში და ვფიქრობ ძალზედ რეალურია აღნიშნული ბანაკის განხორციელება იმ კუთხით, რომ განხორციელებაში გვეხმარება ყველა მუნიციპალიტეტი, ჩართულია ახალგაზრდების წახალისების მიზნით და დაფინანსების კუთხითაც მხარს გვიჭერს, რომ განახორციელოთ აღნიშნული ბანაკი. ძალიან კარგი, ანუ არ არის გამორიცხული, რომ უახლოეს პერიოდში შედგეს ბაქოში ბანაკი. მაყურებელი გვყავს პირდაპირ ეთერში, საღამო მშვიდობის გისმენთ. მაინტერესებს ანუ რამდენად დაცულია ეს ბანაკი ბავშვებისათვის და იმ ახალგაზრდებისათვის, ვინც მონაწილეობას მიიღებენ და რამდენად კარგია ზოგადად მათთვის, ანუ ახალგაზრდებისათვის, რომლისთვისაც ეს პირველია და პირველად იღებენ მონაწილეობას. მაინტერესებს რას გამწევს. ძალიან დიდი მადლობა, რომ ვიყურებთ და რომ აქტიურობთ. ანუ რამდენად არის დაცული და ალბათ უსაფრთხოების ზომები როგორ არის აქ ნორმები რა ხდება უსაფრთხოების საკითხი? კი ბატონო, მოგახსენებთ აღნიშნული ბანაკის უსაფრთხოება არის 100%-იანი, ესე რომ ვთქვათ, რადგან 24 საათის განმავლობაში ჩვენ გვიცავს საპატრულო პოლიცია, 24 საათის განმავლობაში ჩვენ გვყავს ჩვენივე უსაფრთხოების ოფიცრები, 24 საათის განმავლობაში ჩვენ გვყავს სასწრაფო დახმარების ბრიგადა და ვფიქრობ 100%-ამდეა უსაფრთხოების ნორმები დაცული. და ანუ ვინც პირველად მოდის, კითხვა ქონდა ასევე, რაიმე პრობლემა ხომ არ არის, ანუ თქვა ადაპტაცია, ინტეგრაცია როგორ მოხდება, რაიმე ისეთი ხომ არ ხდება. როგორც წინაზე ვახსენეთ, ისეთი აქტიურობით გვაქვს დატვირთული მთელი დღის განრიგი, რომ ხელს შეუწყოთ მათ გაცნობას, დამეგობრებას და ესე რომ ვთქვათ ადვილია რა ეს გაცნობა და დამეგობრება ახალგაზრდების. ვიდრე დღევანდელ გადაცემას შევაჯამებდით, მინდა კიდევ ერთხელ გამოვაცხადოთ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი 0347 22 15 92 555 17 88 ტელეფონის ნომრებზე დარეკეთ და თქვენთვის საინტერესო და მნიშვნელოვანი კითხვა დაუსვით ჩვენი გადაცემის სტუმრებს. ასე რომ მიაქტიურეთ, ვიდრე ჩვენ გადაცემას დავასრულებდეთ. მოდით მოკლედ რომ შევაჯამოთ დღევანდელი გადაცემა, რამდენად უწყობს სამოქალაქო საზოგადოების აქტიურობა და ზოგადად სამოქალაქო საზოგადოება ახალგაზრდებს, მოქალაქეებს, რომ იყვნენ ისინი აქტიური საზოგადოებრივ საქმიანობაში ჩართული და როგორია მათი ეს ურთიერთობები. ბატონო გიორგი, თქვენ რომ მიპასუხოთ, ანუ როლი როგორია არასამთავრობო ორგანიზაციებისა და საზოგადოების? მე მიხარია, რომ აი საქმიანობები, რასაც თუნდაც ახლა ვისმენდით ამ ჩვენი ახალგაზრდებისგან, ეყრდნობა და ეფუძნება იმ გამოცდილებას, რომელიც შეიძლება სკოლაში შეიძინოს მოსწავლემ და ადამიანმა. იგივე ის პროექტები, რომელთა შესახებაც მე ვისაუბრე დღეს, სწორედ ამას ემსახურება, რომ მოსწავლეობის ასაკიდანვე დაიწყოს მოსწავლეების გააქტიურება, მათთვის ისეთი აქტივობების და ისეთ საქმიანობებში ჩართვა, რომელიც განაპირობებს იდეების მობილიზებას, გარკვეულ ნაბიჯების დაგეგმას ამ იდეების განხორციელებისთვის და საბოლოო ჯამში ეს შეიძლება იყოს მიმართული იმ ამა თუ იმ პრობლემის გადასაჭრელად, რომელიც ადამიანს მთელი ცხოვრების განმავლობაში შეიძლება წარმოეშვას, ხო? და მიმაჩნია, რომ ასეთი საქმიანობა სწორედ ხელს უწყობს ჩვენი მთლიანად ქართული საზოგადოების
ჩამოყალიბებას, ფორმირებას, უკეთ გაცნობას, ერთმანეთთან დაახლოებას და ასე შემდეგ, რაც საბოლოო ჯამში იქნება ჩვენი სახელმწიფოს წარმატების ერთ-ერთი საფუძველი და გარანტი. ასე რომ წარმატება მინდა ვუსურვო ყველა ადამიანს, რომელიც არის ჩართული ამ მიმართულებით. ირაკლი, საინტერესოა როლი შენ როგორ წარმოგიდგენია არასამთავრობო ორგანიზაციებისა და სამოქალაქო საზოგადოების, ან თუნდაც მოსახლეობის როლი აქტიურობაში, ჩართულებაში რამდენად უწყობს ხელს? ფიქრობ, ძალზედ მისასალმებელია აღნიშნული მსგავსი ორგანიზაციების არსებობა, ჩვენ მაგალითად რომ ვთქვათ, მარნეულში. ხელს შეუწყობს ახალგაზრდების წარმოჩენას, განათლების მხრივ განვითარებას და წინსვლას, ესე რომ ვთქვათ, კარიერულ წინსვლასაც ხელს უწყობს მსგავსი ორგანიზაციების არსებობა. ფიქრობ, კარგია. გიორგი, შენი აზრით მნიშვნელოვანია, როგორც ერთ-ერთი ამ პროექტის წარმატებული ახალგაზრდა, რას ფიქრობ, რამდენად უწყობს ხელს არასამთავრობო და სამოქალაქო ორგანიზაციების საქმიანობა ახალგაზრდა ზოგადად მოსახლეობას იყვნენ აქტიურები, ჩართულები და მოხდეს მათი შესაძლებლობების პოპულარიზაცია და წარმოჩენა? ესე იგი, ჩემი აზრით, არის გამყარებული იმით, აი წევან ვილაპარაკე სტუდენტური პარლამენტის შექმნაზე. თავიდან პირველ წელს 500 ბავშვი ყავდა ჩართული ამ აქტივობებში, ახლა ყავს 500 ბავშვი. ახლა თქვენი აზრით გაიზარდა თუ არა, ამან გაზარდა თუ არა ბავშვების აქტივობა? რა თქმა უნდა გაზარდა. თქვენ სერიოზულ კონკურენციას უწევთ ამ ნამდვილ პარლამენტს, ახლა როგორც ვსტიბობთ რა. თანამშრომლობთ, კონკურენციას არ უწევთ, თანამშრომლობთ. კონკურენცია რაც ცუდი არ არის პირიქით. დაინტერესებული პირების რაოდენობა ასე გაიზარდა, რაღაცა არის ხო ბატონო გიორგი, ალბათ კონკურენციის მსგავსი თუ კონკურენცია არა? არ გამორიცხავთ ერთმანეთს. ამ ჯანმრთელი კონკურენცია რა თქმა უნდა კარგია. და კიდევ ჩემი აზრით ძალიან კარგი პროექტები გვაქვს, რადგანაც მთელი სოფელი წერავში წელს რომ მქონდა ბანაკი, სადაც მე ვიყავი ადმინისტრაციის ერთ-ერთი წევრი, მთელი სოფელი ჩართული იყო იმაში, რომ დაგხმარებოდა ჩვენ ბანაკის იქ ჩატარებაში. ერთ-ერთი ადამიანი, თათია, გვარი გამახსენებია, შენგელაია, რომელიც იყო იქ მუზეუმის დირექტორი, მთელი ძალებით რაც კი შეეძლო ყველაფერი გააკეთა, მაგრამ ჩვენი ბანაკი ჩავგეტარებინა და მივესალმები ამას, რა თქმა უნდა, მთელი სოფელი, სადაც მივდივოდით ხოლმე ყოველთვის, მთელი სოფელი გვეხმარებოდა, რომ ბანაკი მოგვეწყო იქ. რა თქმა უნდა, იცოდნენ თვითონაც ხდებოდნენ, რომ ის მათი სოფლის განვითარებას, რა თქმა უნდა, ხელს შეუწყობდა და ჩართულობა სადაც ჩავედით, ყველგან დიდი იყო. ეკონომიკის სიძლიერეზე რამდენად დაისახება ბატონო გიორგი ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, ახალგაზრდები ეწევიან. თქვენ როგორ ფიქრობთ? ხო, მე ვფიქრობ, რომ აისახება. ისე საინტერესოდ ისაუბრეთ თქვენ, თუნდაც იმით, რომ შერჩეულ სოფელში უკვე შემდეგ მუნიციპალიტეტი გეგმავს თანხების დახარჯვას რა, ინფრასტრუქტურის მოწესრიგებად, ხო? ესეც ძალიან კარგი ნაბიჯია, ხო? მეორე მხრივ კიდე ახლა ეს პირდაპირ და არა პირდაპირაც, რა თქმა უნდა, გამართული სამოქალაქო საზოგადოება, განათლებული, ხო, იდეებით შეპყრობილი, რასაც ვამბობდით, რომ ჯანსაღ კონკურენციაში ჩაბმული საზოგადოება განაპირობებს რასაკვირველია ეკონომიკის დაწინაურებასაც და ეკონომიკის გაზრდასაც, ხო? თავშად ნაცვლად იმისა, რომ 4 და 5%-ით იზრდებოდეს ჩვენი ეკონომიკა, არის შანსები, რომ იზრდებოდეს 10 და შეიძლება 2 ნიშნა ზრდაც დავაფიქსიროთ, რაც საბოლოო ჯამში გამოიწვევს საქართველოს სწრაფ დაწინაურებას, ხო, ვიდრე ისე ნაბიჯ და ნელა წინსვლისთვის. ამიტომ ეს პირდაპირ მის სწორი შენიშვნაა ჩვენი ეკონომიკის წინსვლასაც, ხო, რაც საბოლოო ჯამში მერე ჩვენს განვითარებაზე აისახება, ჩვენი ქვეყნის დასავლური ინტეგრაციისკენ უფრო სწრაფად წინსვლისკენ და ასე შემდეგ. სწორედ ჩვენი დღევანდელი გადაცემის ფინანსური მხარდამჭერი ევროკავშირია, გადაცემა სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივის ხელშეწყობით ხორციელდება, ეს ქვეყანა შენია. აკაკი თქვენი ცნებათვით და დავამატებ ერთს, რომ აღნიშნული ბანაკის განხორციელებისთანავე სოფელ წერავში მოეწყო მოასფალტთა სოფლის გზა. მოგეხსენებათ, ძალზედ ცუდ მდგომარეობაში იყო სოფლის გზა და უკვე როგორ გადაწყდა თუ არა, რომ ეს პროექტი გადახორციელებული იყო წერავში, დაიწყო
მერიამ არნესტონის პროექტის განხორციელება და ბანაკამდე მოპირკეთდა სოფლის გზა. ასევე სოფელში ესეც შეიძლება რომ ვთქვათ, რომ არ იყო წყალი, უჭირდა მოსახლეობას სასმელი წყლის მოპოვება, მაგრამ არნესტონის პროექტის განხორციელებამდე ეს პრობლემაც ესე რომ ვთქვათ 80%-ით მოგვარდა. და უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ სამომავლოდაც 100%-ამდეა, უკვე მუშაობდნენ, რომ 100%-ი ავიდეს ეს წყლის პრობლემა რომ მოგვარდეს. ყოველდღიურად რომ ეწოდოს სოფელს წყალი. ესეც კარგია და მისასალმებელია სოფლის განვითარების მხრივ. ანუ ესე იგი მომავალში მაგალითად სხვა სოფლებიდან აქციებს მოგიწყობენ თქვენ რომ მოაწყოთ ჩვენთან ბანაკი. ბანაკი რომ ინფრასტრუქტურა მოწესრიგდეს, ვფიქრობ ალბათ ესეთი კარგი ისინი იქნება მთავარი გზავნილები რომ ჩვენ სოფელში სადაც მოსაწესრიგებელია გამართეთ ბანაკი და მოწესრიგდება ალბათ ინფრასტრუქტურა. მოდით რომ მოკლედ რომ ვთქვათ სამომავლო გეგმების შესახებ რა არის იქ მთავარი გზავნილები, პროგრამები, პროექტები, რაზეც ახლა უშუალოდ მუშაობთ. გიორგი, მოდით თქვენ გადავწყვეტთ, იმიტომ რომ თქვენ აქტიურად ხართ უკვე ჩართული, გარდა იმისა, რომ ბანაკის ერთ-ერთი აქტიური წევრი ხართ. ესე იგი, ანუ სამომავლო გეგმები, რა თქმა უნდა, გვაქვს პირველ რიგში, ანუ ქვეყნის, ანუ ქვეყანაში, რა თქმა უნდა, ანუ ქვეყნის და სოფლების ეკონომიკის განვითარება, ეს არის ჩვენი სამომავლო გეგმა ერთ-ერთი, ანუ მათი ტურისტული პოტენციალის წინ წამოწევა უფრო და მათი განვითარება, რა თქმა უნდა, ჩვენი ბანაკების ერთ-ერთი პრიორიტეტი ეს არის. კიდე ანუ სტუდენტური პარლამენტი კიდე რომელიც ხელს შეუწყობს ბავშვების ანუ ქვეყნის და პარლამენტის საქმიანობაში ჩართულობაში. ანუ სამომავლო გეგმები, ну, ძირითადად ესენი არის რა, სამომავლო გეგმები, ანუ ძირითადად, ანუ ქართული დღეებზე მუშაობთ. და ასევე ქართული დღეები უცხოეთში, როგორც იყო თურქეთში წინა წელს და წელს ბაქოში. ანუ გეგმავთ. ირაკლი, სამომავლო გეგმებზე თქვენც რომ გითხრათ, თქვენი ორგანიზაციის საქმიანობის რა არის ძირითადი პრიორიტეტები, რაზეც უშუალოდ თქვენი საქმიანობები იქნება დაგეგმილი? წელს ჩვენი პრიორიტეტია ეკონომიკის განვითარება. რაზეც საქართველოში დაახლოებით 15,000 ახალგაზრდა მუშაობს ამ განხრით, რომ თავიანთი ხედვა წარმოაჩინონ, წარუდგინონ ადგილობრივ ხელისუფლებას თუ როგორ მიაჩნიათ ეკონომიკის განვითარება. მარნეულის მაგალითზე რომ ავიღოთ, დაახლოებით 200 ახალგაზრდა მუშაობს მარნეულის ეკონომიკის განვითარების გეგმაზე. შემდგომ ვაპირებთ, რომ წარუდგინოთ ადგილობრივ ხელისუფლებას ახალგაზრდების მიერ განსეთი შეჯამებული ეკონომიკის განვითარების გეგმა. და მის შემდეგ გადაწყვეტება უკვე განიხილავენ თუ არა თუ გამოიყენებენ თუ არა ადგილობრივი ხელისუფლება ჩვენ ეკონომიკის გეგმას, განვითარების გეგმას. ჩვენ წარმატებებს გისურვებთ, იმედი გვაქვს ამ მსგავსი პროექტებით, არა მარტო ხელს შეუწყობთ ახალგაზრდების გაძლებას, არამედ როგორც თქვენ საუბრობთ ქვეყანაში ეკონომიკის განვითარებას. ბატონო გიორგი, თქვენს უნდა გკითხოთ სამომავლო გეგმების შესახებ, მიუხედავად იმისა, რომ წლის საუკეთესო მასწავლებელი, ეროვნული ჯილდოს მფლობელი ხართ. რა არის ის უშუალო უახლოესი გეგმები თქვენი, რომელიც განხორციელებასაც გეგმავთ? მადლობა. მიუხედავად იმისა, რომ ამ ჯილდოს მფლობელი ვარ, რაღაც სამომავლო გეგმაც მექნება, ხო? ესე იგი, პირველ რიგში მინდა რომ აი ეს გეგმა მაქვს ახლა ეს ამ წუთებში განვახორციელებ ამას, მინდა რომ თქვენს ტელევიზიასაც, პირადად ამ გადაცემასაც, ზოგადად ტელევიზიას მთლიანად მადლობა გადაუხადო, იმიტომ რომ ასე მეძლევა საშუალება ახლა პირდაპირ ეთერში ამის, იმიტომ რომ მე მახსოვს რომ აი თუნდაც ამ ჩემი ამ კონკურსის პერიოდში, არ ვიცი, აი ჯერ 10-ეული რომ იყო და მერე 5-ეული, მართლა ეს ნაბიჯ-ნაბიჯ დამყვებოდა თქვენი კამერა, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, ამ კამერის უკან პიროვნებები არიან და ყველას მინდა რომ დიდი მადლობა გადაგიხადოთ ამისთვის და უბრალოდ სასიამოვნოა და სასიხარულოა, როდესაც ვიღაც ადამიანის წარმატება უხარიათ სხვებსაც, ხო? მე მიმაჩნია რომ ეს არის ალბათ ყველაზე დიდი ადამიანური თვისება, როდესაც სხვის სიხარული უხარია ადამიანს, ხო? ასევე მინდა რომ თვითონ აღნიშნო მარნეულის მუნიციპალიტეტის მერიაც და ასევე საგამანათლებლო რესურს ცენტრის, რომლებმაც ასევე საქმით გამოხატეს გარდა რაღაც მორალური, ასევე მატერიალური წახალისებითაც, ხო? რაც შეეხება უფრო სხვა გეგმებს, რა თქმა უნდა, უფრო საინტერესო გაკვეთილის ჩატარება, აი, მოკლედ რო ვთქვა, ეს არის შეიძლება ითქვას, ალბათ ყველა მასწავლებლის მიზანია, რო ვთქვა და მომავლის გეგმა ეს იქნება, ხო? ანუ არა და ეს არ არის ადვილად თითქოს ადვილი მიზანი, ხო? ან თუ კი შემდეგი გაკვეთილი იქნება მოსწავლეებისთვის უფრო საინტერესო,
აი ეს იქნება მასწავლებლისთვის წარმატება და სასიამოვნოც კიდე რაც თავარია როგორც მასწავლებლისთვის ასევე მისი მოსწავლეებისთვის, იმიტომ რომ მე ვერ გეტყვით მაგალითად და ვერ დავდებ თავს რომ აი ყველა გაკვეთილი, ჩემი ყველა გაკვეთილი არის მაგალითად ისეთი, როგორიც თქვათ მე მინდა ან როგორიც გვაკმაყოფილებს ჩვენ მოსწავლეებს გულისხმობ, ხო? ანუ მინდა და მაქვს სურვილი რომ უფრო მეტი გავაკეთო ამ მიმართულებით. ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ, ძალიან მნიშვნელოვანი და მეტად საინტერესო თემებზე საუბრობთ დღეს ჩვენთან პირდაპირ ეთერში. კიდევ ერთხელ მადლობას მოგიხდით. გადაცემა ეს ქვეყანა შენია კვლავ პირდაპირ ეთერში იქნება რამდენიმე დღეში, ასე რომ ჩვენ კვლავ ვაგრძელებთ არა მარტო მარნეულის მუნიციპალიტეტში, არამედ ქვემო ქართლის რეგიონში ახალგაზრდა აქტიური საზოგადოების წარმომადგენლები და მოსახლეობის, ასე ვთქვათ, ძიებას, მათი საქმიანობების სააშკარაოზე გამოტანას, ასე რომ ჩვენთან ერთად პირდაპირ ეთერში ყოველ ახალ გადაცემაში ახალ საინტერესო და მეტად მნიშვნელოვან სტუმრებს გაგაცნობთ. იყავით ჩვენთან მარნეულის ტელევიზია კეთილი სურვილებით. გადაცემა ეს ქვეყანა შენია. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებად, ნახვამდის.